აი ესე ჩამა კურკუმელა და ეს ორივე მერქა დამოვიწია. აბა ამოწიე? აი რა მაგარი, ამოწიე, ამოწიე. ცოტნე ამოწიე. მოიცა? დაღალახელელა. აბა მოიცა, შე ყოჩაღი ხარ და. შევი ხოფ. აბა მიდი ცოტნე, ცოტნე მიდი. აბა ამოწიე, ამოწიე. აი ერთნაირია. აბა დადი ნახა ჩამოკიდე. ერთნაირი ბიჭები არიან, ერთნაირი ჩუჩხელები გამოვა. აბა მიდი, მიდი. აბა მიდი. აი ესე გააკეთე. მიდი შენ წავლე. აბა ამოწიე. აი კაი. აი ესე გააკეთე. აბა გაგომართვი?